პროვოკაციული და არაადეკვატური შეკითხვები ინფო ცხრის გადამღებ ჯგუფს ისევ დაუდგენელ ადამიანთა ჯგუფი დასდევს. სააგენტოს ზესტაფონის კორესპონდენტს-ეკატერინე დუგლაძეს კამერებითა და მიკროფონებით ხელში 7 ადამიანი მაშინ დაესხა თავს, როდესაც ის რესპონდენტს ელოდებოდა. იმის მიუხედავად, რომ ინფო ცხრის ჟურნალისტი პროვოკაციულ შეკითხვებს არ პასუხობდა, გაურკვეველი ჯგუფი მას ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენდა და კითხვების დასმას არ წყვეტდა. სააგენტოს რედაქცია სამართალდამცავ ორგანოებს მიმართავს და მსგავსი ფაქტების აღკვეთას სთხოვს. შეგახსენებთ, რომ 7-კაციანი დაჯგუფება, რომელიც თავს მედია-ჯგუფს უწოდებს, ინფო ცხრის ზესტაფონის გადამღებ ჯგუფს უკვე ერთი კვირაა დაჰყვება.